прогресія あり საზოგადოებაში პირველ რიგში ამით მინდა დაიწყოთ და სულ რამოდენიმე წლის წინ ძალიან წირი გაგება იყო ნებისმიერი ფსიქოლოგიური სირთულის შესახებ და ახლა უკვე видите როგორც მინიმუმ სახელები იარლიყები ვიცით როგორც მინიმუმ რო არსებობს სტიგმა, შეიძლება არსებობდეს და ეს ყოველდღიურ ცხოვრებაში გვიქმნიდეს სირთულეებს, მაგრამ როგორც მინიმუმ ადამიანებმა ვიცით, ມີ ასებობის შესახებ და ზოგიერთი ჩვენგანი აქტიურად ცდილობს, რომ დაამარცხოს სტიგმა და ახლა ამოვიდა ტენდენცია, რომ ადამიანები გამოდიან საჯაროდ, უფრო მეტად შეიძლება საზოგადოებაში ჯერ იმდენი არ იყოს, მაგრამ ნუ ჩვენ როგორი ეს რიტუალი შეიძლება თქმო, ოფლიო ტენდენციებს და მერე ჩვენც ვიצאებ და აი ცნობილი ადამიანები უკვე საჯაროდაც ხდებიენ რომ აქვთ გარკვეული დიაგნოზი. ამ ისთვის ზუსტად მიზანმიმართულად რომ მოხსნას stigma ამასთან დაკავშირებით. და რა თქმა უნდა, ბევრი რამე უწופს ხელს იმას რომ არ არის ძალიან დიდი მიმღებლობა ამgera ჩვენ საზოგადოებაში. პირველ რიგში ის რომ ა ბარტლ არ არსებობს განათლება, არshad არ გასწავლიან ჩვენ ამას, ნუ გასწავლიან უკვე სპეციფიურათო პროფესიას ავირჩიეს, მაგალითად, ფსიქოლოგის პროფესიას. მაგრამ სკოლაში, თქოე, არ არის განათლება ამასთან დაკავშირებით, არ არის განათლება ზოგადად ჩვენს ა ფსი хиקור მხარესთან დაკავშირებით, როგორ ვთქვათ, გვასწავლე ანატომიას. აა ისე არ არის, რომ აი გითხრან, თვქო, ჩემი ემოციების სახე, აა გვასწავლონ, როგორ მოვახდინოთ ემოციების სახელდება, თვქო, ეს ერთი მარტივი ელემენტარული საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი და შეიძლება დიდი როლი შეასრულოს ადამიანის ფსიქიკურ ჯანმრთელობაში. ა გარდა ამისა, თავად პროფესია მიუხედავად იმისა, რომ ხოქა თ ფსიქოლოგის პროფესია არის ასე თუ ისე პოპულარული, მაგრამ არ არის დამკვიდრებული, ასე თქვა, სრულფასოვან პროფესია და რას გულისხმობ ამაში? არის ეს პროფესია რეგულირებული? არ გვაქვს ჩვენს გარკვეული სტანდარტები, ჩამოყალიბებული. აა და აი ეს იწუებს იმას რომ თქვა ნებისმიერ ადამიანს შეიძლება დაირქვას ფსიქოთერაპევტი ისე რომ აა საერთოდ არ კონდეს განათლება. ну შეიძლება максимум რამდენიმე ტრენინგი კონდეს ა გავლილი და ეს ძალიან მარტივია თან ამ სიმულაციია, იმიტომ რომ ფსიქოლოგია არის მართლა ისეთი სფერო, რომ ეხება შენსაკუთარ თავს და შეიძლება ნებისმიერმა ადამიანმა განსაკუთრებით მას, ვისაც აქვს კარგი უნარები, რომ თქვათ, артиკულაცია მოახდინოს, კარგად შეფეროს, ასე ვთქვათ, სათქმელი შეუძლია დაარწმუნოს მეორ ადამიანს. მე ვიცი რა ზე ვსაუბრობ, იმიტომ რომ ასე ვთქვა აბსტრაქტული არის ეს ცნება და შეიძლება აგიხსნას ის რაც ხდება შენს თავს ისე ტერმინებში რომ გამოჩდეს კომპეტენტური. ა და რატო ყვები ამ ყველაფერს? იმიტომ რომ ადამიანები არ უნდა მოტყუდნენ, იმიტომ რომ ჩვენ საქმე გვაქვს სერიოზულ თემასთან, თუ ახლა დეპრესია მართლა ისეთი ყოველდღიური სიტყვა და იქცსა რომ შეიძლება ნებისმიერმა თქვა რომ მაქვს, მაგრამ რეალურად ეს არის სერიოზული მდგომარეობა და თუ მართლა გამოსი დეპრესიას ძალიან არ გინდა რომ კიდევ ერთხელ დაგემართოს იმმ იმდანაც უსიამოვნო მდგომარეობა და მართლა რომ ამბობთ რომ სანამ არ გამოვცით არ ვიცი რა არის მართლაც ესეა და ასეთ სიტუაციაში მე რო მიჭირს მაგრამ ვიღებ გადაწყვეტილებას რომ დახმარება მოვიძიო და მივიდე თერაპევთან და იქ კიდე ესეთი მდგომარეობა მხვდება რამაც შეიძლება კიდე უფრო გაარესო სიტუაცია ეს არის ძალიან უთდი გამოსავალი ადამიანისთვის ამიტომ ამrandnაც მე რეკომენდაციას ვიძლებდი რომ დახმარება ითხოვონ და მივიდნენ თერაპევტთან ინდან მითხრა რომ პასუხისგებლობა თვითონ აიღონ ადამიანებმა იმაზე რომ გამოიიქონ თუნდაც იმ თერაპევტს რა არის მისი კვალიფიკაცია ეს არ არის სირცხვილი ჩვენ ესე დამოკიდებულება აქვს საზოგადოებაში რომ თეთქოს რიდი გვაქვს ექიმების თერაპევტების თვისი ისინი მაღლად განანდა ჩვენ არაფრის უფლება არ გვაქვს არა და ეს არის პირიქით ა ადამიანები, კლიენტი არის, ა მთავარი, იქ და მას უბლევა აქვს, მოიძიოს ისეთ თერაპევტი, რომელიც მას მართლა დაეხმარება. ამიტომ ამ ხრივ მითხრა, რომ ა განეწყონ ადამიანები.